საშიში ისტორია. თუ ხარ არა 11 წელს დაბალი, არ უყურო ამ ვიდეოს. იყო ერთი ბიჭი, სახელად ჩანდუყვანი და მისი გვარი იყო ღორიშვილი და მისი მშობლები ერთ დღეს წავიდნენ პლაჟზე. ქალო, ამაზე უკეთესი კუპანიკი ვერ მიყიდე? ის შევიდა სახლში და გადაწყვიტა ტელევიზორისთვის ეყურებინა თავისი საყვარელი არხი. აი ახლა განახებთ მის საყვარელ არხს. ნე. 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 აი ეს უყურებდა თავის გადაცემას და უცებ გაიგო ესეთი ყვი. იებედი გურასა! მას შეეშინდა და გაიქცა თავის ოთახში. ვაიმე! და მოულოდნელად შუქიც ჩაქვრა და ჩანდუყვანს ეგუნა, რომ შევარდნაზე მოვიდა. და მან გადაწყვიტა დედასთან და მამასთან დაერეკა. ალო! მამა, ინტერნეტი არ არის, შევარდნაძე მოვიდა მგონი. დაიკიდე რა, კაცი არა მყავ ხარ? იე! ჩანდუყვანს საშინლად შეეშინდა და მან დაინახა უეცრად რაღაცა. რამაც ძალიან შეაშინა. შეეშინდა და საწოლში დაიმალა და რა იყო ის? ის იყო მწნერდემონა. მას ისე ძალიან ეშინოდა, რომ მთელი ღამე გაშეშებული იდგა. როგორც იქნა გათერდა და ჩანდუყვანის წინ აღარ იყო მწნერდემონა. მას ძალიან ეშინოდა და გარეთ გავიდა და მან დაინახა, რომ თავისი მშობლები ჩამოვიდნენ. შენ ჩამიდის ლიფი და ქალის ტრუსიკი? ჰა, ბიჭო, მოდი აქ, ქამრით უნდა გწემო, მოდი აქ ჩანდუყვანი. და ჩანდუყვანი შეშინებული გარბოდა, გამწარებული, რადგან მამამის ქამრით უნდა ეცემა. მოდი აქ, შემომაძაღლო, მოდი აქ შენი დასასრული.